გამარჯობა. მზად ხარ ჩვენთან ერთად ითამაშო, მართალი თუ მცდარი? თამაში ავითარებს ყურადღებას, მეხსიერებას და მეტყველებას. თამაშის წესები კი ასეთია. ყურადღებით დააკვირდი თითოეულ სურათს, ამისათვის დრო 10 წამი გაქვს. ეცადე დაიმახსოვრო ყველაფერი, რასაც ხედავ, შემდეგ გამოჩნდება შეკითხვები. შენ კი უნდა გამოიცნო, მართალია თუ მცდარია. აბა დავიწყოთ. ყურადღებით დააკვირდი, დაგრჩა 4 წამი. და პირველი შეკითხვა ასეთია. სურათზე არის ძაღლი. მართალია თუ მცდარია? პასუხი მცდარია. სურათზე არ არის ძაღლი. პლედზე დევს ორი ჭიქა. მართალია თუ მცდარია? მართალია, რადგანაც პლედზე მართლაც დევს ორი ჭიქა. მართალია თუ მცდარია, რომ სურათზე არ არის არც ერთი ცხოველი. ეს პასუხი მცდარია, რადგანაც სურათზე არის კატა. ახლა კი მეორე სურათის დროა. ყურადღებით და კარგად დააკვირდი ყველა დეტალს. დრო ამოიწურა და პირველი შეკითხვა ასეთია. სურათზე ვხედავთ 5 ადამიანს. მართალია თუ მცდარია? ეს პასუხი არის სიმართლე. შემდეგი შეკითხვა ასეთია. მართალია თუ მცდარია, რომ ორი ბავშვი თამაშობს ფეხბურთს? მართალია, ორი ბავშვი ნამდვილად თამაშობს ფეხბურთს. მართალია თუ მცდარია, რომ გოგონა ატარებს ველოსიპედს? ეს პასუხი მცდარია, რადგანაც ჩვენ ვხედავთ გოგონას, რომელიც ეგრეთ წოდებული როლიკებით კატაობს. ახლა კი შემდეგი სურათის დროა. დაგრჩა 4 წამი. აუცილებლად გამოიწერე ჩვენი არხი კიდევ მეტი სახალისო ვიდეოსთვის და ახლა კი შეკითხვა. მართალია თუ მცდარია, რომ სურათზე ვხედავთ ორ ძაღლს? ეს პასუხი არის სიმართლე. მართალია თუ მცდარია, რომ სურათზე ვხედავთ ვარდისფერ პეპელას? ეს პასუხი მცდარია, რადგანაც სურათზე ყვითელ პეპელას ვხედავთ. სურათზე ვხედავთ, რომ ქალი ატარებს ველოსიპედს. მართალია თუ მცდარია? მცდარია, რადგანაც სურათზე ვხედავთ, რომ ქალბატონი ატარებს სკუტერს. ახლა კი მოემზადე და შემდეგ სურათზე დაკვირვების დროა. თუ აქამდე არც თუ ისე კარგად პასუხობდი, შეგახსენებ, რომ თითოეული დეტალი მნიშვნელოვანია. მოიკრიბა ყურადღება და დრო ჩაირთო. 3, 2, 1. პირველი შეკითხვა. მდელოზე ვხედავთ ორ ბაჭიას. მართალია თუ მცდარია? ეს პასუხი მცდარია, რადგანაც მდელოზე ვხედავთ მხოლოდ ერთ ბაჭიას. მართალია თუ მცდარია, რომ გოგონა წიგნს კითხულობს? ეს პასუხი მართალია. მართალია თუ მცდარია, რომ მდელოსთან დაფრინავს პეპელა? მცდარია, რადგანაც მდელოზე დაფრინავს მტრედი. მდელოსთან მტრედი იყო ფოტოში. ახლა კი მოდი დათვალე, რამდენი სწორი პასუხი დააგროვე და როგორია შენი შეფასება. როგორ ფიქრობ, ძალიან ყურადღებით იყავი თუ კიდევ უფრო მეტი გაქვს საფიქრალი? გვიპოვნე Facebook-ზე, შენი სუპერძალა, ასე ქვია ჩვენს გვერდს. გამოიწერე ჩვენი არხი როგორც Facebook-ზე, ასევე YouTube-ზე და დაელოდე შემდეგ სახალისო ვიდეოებს. მადლობა და შეხვედრამდე.